Ეხლავე თიახ ხო გისმენთ გოგი შენ ხარ ა შმაგი სერგო დაკავებული აწყობს ეხლა იაღლნოზე ვართ დელტა პლანს კი აი ხო მთის წვერზე ვდგევარ და ძალიან მაგარი გაფრენა იქნება რა 1740 მეტრია მწვერვალი რა, ბოლო წერტილზე ვარ და ახლა სადღო დაკავებულია. თემური. გიორგარა? ხო, აბა კიდე სხვა ვინ არის აქ? ძალიან. როცა აწყობ. ვიდეო კამერა აკი, როგორ არა? კი, ვეტყვი. გადაიღე. კაი, შმაგი, აბა. გაუტრა? აჰა, კარგი, ხო. კაი, ხო. შვიდობიან დაждდომას გისურვებთ შმაგისგან. დიდი მადლობა. თემო? ა აუ, კარიც რა პაზაკაზოა. აქვს პოსტერი და დარვის. ხო არა, ამ აი ეს საპირისპირო კარი რო არის, ამათი ძალიან კარგია. არა, შუაქედან აქედან არის. აა. არი ეხლავე გეტყვი. 4 დაიწყო. ო, ძალიან ბევრი დრო დავყე. კი, აბა რა ქნა შეგვიძლია. აი ეს რაც უშლის. მაგ მაჭკას მოგა. ეხლა აი ეს ამოკაჩე. დავში. აი შეგიძლია გაკაჩო შენ. გაკაჩოდობლა. ძალა. ხო სერგოს დავეხნა. სერგო. რა, რა ხდება შენთან? აწყობ მენელა. ემო, რომ მოგიდე მარჯვენა ფსას და გადი და ცოტა.
კაი, კაი, მაღლა არასიო. კიდე-კიდე ცოტა. კიდე-კიდე ცოტა, კიდე-კიდე. აი, დამიგვერდა. აკეთა. მოდი, მოსი. კიდე-კიდე-კიდე. აი, არ მოდი, ფეხია შენ. ეს ძველია, ეს არის ტაკისა, ლეჟანკა და ის არის